მე სიკვდილი რამდენჯერმე ვნახე, ერთხელ ქვათაცვენაში მოვყევი, კლდეზე დაკიდებული მთაში ღამე. ერთხელ თვითმფრინავს, რომელიც აფრინდა, ცეცხლი წაეკიდა. ერთხელ ტყვია მაქვს ნანახი რა. სად? რაღაც ამბავში, ჩხუბის დროს. ახალგაზრდობის? დიახ, და აი ესეთ გაჭირვების მომენტებშიც ადამიანს ძალიან ახლოს უწევს შეხება, დრო ჩერდება იმ მომენტში, იმიტომ რომ ყველაფერი თავდება და მარადისობასთან შეხებაში მოდიხარ და ბოლო იმედი მაინც ეგ არის. არც მედიცინა, არც სოციალური რაღაც სამსახურები, არც სხვა ადამიანი, რცები მის ამ არა, მის სახელს ვერც ასწრებ თქმას. და გამოსული ამ შთაბეჭდილებიდან, მე არც ვიცი არსებობს თუ არა ადამიანი, ვისაც არ ქონია ღრმა გაჭირვება, ალბათ ყველას აქვს, ხო? შეიძლება შენ არ გჭირდეს, აი მაგალითად მე ყველაზე დიდი შიში რაც განვიცადე, რომ მეგონა რომ მამალი მგლის არ მეშინია, იყო შვილის ავადმყოფობაზე. და მსგავსი შიში არ მინახავს არასდროს. აღმოჩნდა რომ ლაჩარი ვარ. და აი ესეთ მომენტებში, ხო, ადამიანი იმ ერთადერთის ამ არ არჩები, ურუმლისოთად ცხოვრებას აზრი არ აქვს.